საწმინდით დამთავრებული და დაწყებული რიყითა. ერთმა პატარა კოკელმა ერთ დიდ ჭორვილელს მიყიდა. ისევ გაჩნდა კრიმინალი, გარჩევები ქუჩურები, თუმცა ერი მდიდარია ოლიგარქის ხუშტურების. Miza bizos, tita bizos, parki bizos, bagi bizos, nuvar perma, troa erma, gai guizos. Tem de bam zemotis, tam de bam tuarea, tui lit kmilia, realo bam zarea. ვაში არიცია პარლამენტში ვისვამე და სიებში მოსახვედრა თავზე საპოს ისვამე. მიცა ბიცოს, ტიტა ბიცოს, პარკი ბიცოს, ბაღი ბიცოს, ნუ ვარ ფერმა, დროა ერმა, დროა ერმა გაიგვიძოს. ამკოცებმა ერთმანეთს აუგორეს ჭორია, უკვე პარტია კი არა პრახადნოი დორია. სიაში უნდა სასტავს ბიძინას თხოვენ დაბროს და ეძახიან პაწკუს ბასასხოს კნუტოს ბარტყოს. ერის მამას უძვრებიან ასე თავგამეტებით, ამ პატარა ბიძინაში ყველა როგორ ეტევით. დღეს ბიძინას კაპრიზები, მე ვერ ხვდები რაში გვაწყობს. ტიპს იმდენი ხუშტური აქვს, ხუშტურს თლის და ჭერში აწყობს. ფული არ გვაქვს, ყველას ვიჭირს, დაგვიმძიმდა ბედი. საქართველო ხითქვეშ ზის და იძახის დედი, დედი, საყვარელო ჩემო დედი. მეჭიაურ სუსტი ჭკუის სახელი გაუვარდა, რაკნას კაცმა ვერ მიაგნო ტვინი სად დაუვარდა. ლოტკი თანიძე სიაში თავს საჭირო თვლისო, პარლამენტში რად გვინდი ხარ შე პირიქით სფინქსო. დიდი რუსეთის მამებო, კომუნისტურად ნაგებო, რა დროს რუსეთის ხოტბა თქვეჩემის ამხა ნაგებო. ხებს მიადგა ნაჯახებით, რუსეთია მისი ბაბა, ოცნებაა ყაჩაღები თვითონ კიდე ალიბაბა. გოჯიმიც არ დატოვეთ, ყველა ბიძოს მიაბარეთ, გუშინ საწყალ ბებია ჩემს მზეს უმზირა მივაყარეთ. თუ კი სადმე მიწა იყო, ბიძო მისკენ გაიწია, მოდი მეც მაქვს მიწა შენთვის. ჭია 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 ჯო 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 ჯო